ვიდა სუფთათ იყოს. წყალი არის სუფთა, თევზია ამაში, ყველაფერი. ხო შეიძლება რომ საქართველოს სასილამაზე გვაქვს. მოდით რა დაგხმართ ერთმანეთს. ეს არ შეიძლება, ეს რაც ხდება. ეფთე ნაგავი აქ რო იყრება, რა უნდა იყოს. როგორ შეიძლება დახმა აი საცხრი იყო, გუშინ საცხრი თუ ვიც წვედებით გავსხე. Moğuk plastik, moğuk mankane bir tamamı heavy, didi moğuk kötü. Ayam zile tamamı mankane. Etkim dinare zemot, tiyanet zgzadi, çayingra, hidi. Tam da mankane bir, ori mankana ay ay kamıda boyutana, maglam be. Da esaris tisu dinare, mains, müjde ot insan, ekla odis neyla da, ekla da abla var, başı var. Da ama mains es bunu bunu işte akus es sarı api mu var ada tan tu gavu tu alıcı diye metro mağala xebi bi çarar mu udbi bi ata o işi ya anu kulis mu tiyane çi aydan es modis ho es bunu bunu vat auto auto vat xteba işte erom inarec kardeba xteba ho artso furida abonu amşı vigep tu ayam zimem gomare ops. I am ხევში სხვანაირი ვიზუალი არ მახსოვს. ეს ახსოვს დედაჩემს და დედაჩემის დროს ეს იყო ჩეულებრივად სუფთა თევზაობდნენ, ბანაობდნენ და აი მთელი ბავშვები, აი ამ ხეობის ბავშვები აი აქ იყვნენ მთელი ზაფხული. ეხლა აქ ბავშვს არავინ გამოუშვებს თქვენ თვითონაც და აუთ და ჩვენ შევიდეთ თქვათ რომ თქვენ დაგულამ და აკარგა სარ ეკრეაციო ის ანუ ისება და აი ეს არის ნიშნელოვანი პრობლემა და აი ხდება მხოლოდ მხოლოდ იმიტომ რომ ეს არის საუსე ნაგვით თორემ ხე ისევ დგას მდინარე ისევ მოდის და უსტო მიცა მიცა და თუ ეს მოუვარდება იქნება ძალიან კარგი და ძალიან ასიხარულო აქ მთავარი არის მაინც ადამიანების თქვათ დამოკიდებულება შეგნება და ძალიან ვისურვებდი რომ ჩემი ბავშვობის ეს ბნელი მოგონებები ასე უკავშირდება აი ამ მდინარის აბინძურებას რომ შეიცვალოს იმით რომ თქვათ ისევ და ისევ აქ დაბრუნდნენ ადამიანები და ზაფხული თქვათ გაატარონ თქვათ აი ამ გრილ ადგილზე რა ას დღეს ფაქტიურად გამორიცხულია ფაქტობრივად დღეს ეს ვერ მოხდება მე მткваში იბანავია ბავშვებს ასე აქ გამორიცხულება მაგრამ მткваში იბანავია ბევრჯერ ეხლა რა ვიცი ეხლა რო მითხრან ჩარდიო და აფიქრდები ნამდვილად შეიძლება სულაც არ იყოს არის ერთი ბინძური როგორიც თქვა ჩვენ გონია მაგრამ უკვე მაქვს მე გამჯდარი რომ მткваში ჩასვლა არ შეიძლება თორემ ეხლა აქ ეხლა ისე უძულებია მткваში აგერ იღმის გდანი იღმის ხიბის დაბლა ხიდის დაბლა მткваში არის კუნძული ფანტასტიკური ადგილი მაგაზე იყოს საუბარი რომ უნდა ესა მოწყობილი იყოს კვერი და ამბავი და აი აქვს პოტენციალი, აი ძალიან დიდი იღმიდა რომ ორი ხა ყველაზე გრძელი ხიდია თბილისში. ყველაზე გრძელი ხიდი საქართველოს გოოლიოს ხიდია, მაგრამ თბილისში აი ეს არის, აი გდანი და დიდი იღმის ხიდი. და მაგის დაბლა არის კუნძული. შეიძლება გადაიღოთ ფანტასტიკური გზა. ცხოვრები, ციყვები, კუები, ზღარბები, მთელი ამბავია, აი მთელი ისა და სისტემა ისა, აი მთელი ფლორა ფაუნაა რა და მაგაზე იყოს აუბად მერიას უნდა და არ მოეწყო რაღაცა პარკივით და რა ვიცი შეჯერებით არაფერი ხდება. ჩემთვის არ არის დაუჯერებელი რომ მტყარში ვინმე ბანაობდა ცურავდა, იმიტომ რომ ბაბუა ჩემიც, როდესაც იყო პატარა, დიდუბისკენ გადმოცურავდა ხანდახან აქეთ იქით. ეხლა მე საერთოდ მტყარს ანუ ვერ აღიქვავ როგორც ისეთ მდინარეს, რომელიც მოსახლეობას შეუძლია გამოყენება, ხო? თუმცა სანამ არ ჩავიდოდი უცხოეთში და სანამ არ ნახავდი, რომ დიდ ქალაქებში მდინარეებს იყენებენ პლაჟისთვის, რაღაც განტვირთვისთვის, ან რამდენიმე, ანუ რამდენი ბილიკი არსებობს არბენი ირგვლივ, ანუ პარკებად არის ეს სანაპიროები გადაქცეული და ჩვენთან, ნუ ეს უკვე საბჭოთა კავშირის დროს, ვინც დააპროექტა ალბათ მათი
დიდი შეცდომა იყო, როდესაც მოაქციეს მტკვარი აი ესეთ პირობებში და გახადეს როგორც ერთი დიდი კანალიზაცია. მე მინახე მაგალითად პარიში სენას ბეტონშია მოქცეული, ლიონში რონას ბეტონშია მოქცეული, მაგრამ იქ გემების ადიან ხალხი და აბლა პიკნიკებს აწყობს ჭალაში და არის მთელი ამბავი ახალგაზრდობის გასათობი ადგილი და ყველაფერი. ანუ ეს არის ისევ და ისევ რომ ოხდა გაუცხოება, აუცხოება ოხდა იმიტომ რომ არის იქცა ნუ ანტისანიტარიის უდა და ოცა უდისუნია იქ არავინ მივა ხო? ეს არის ძალიან მარტივი და თორე მტკვარს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და დღეს აი მტკვარი ცალკე თბილისი ცალკე ანუ ცხოვრობთ მთავარი მდინარის გარეშე. ბუდაპეშტიც და ძალიან მომწონს აი ეს პარკები გასწრივ, როდესაც შეგიძლია, ანუ სარბენი ბილიკებს, თან ძალიან მომწონს, როდესაც იქ არის კუნძულები თვითონ ორ სანაპიროს შორის. დიღმის ჭალებში ამის საუკეთესო მაგალითი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ როგორც აი ესეთი პარკის გადაქცევას, როგორც საქართველოში იციან ჩაბეტონება, ესეთ რაღაცას მე არ მივესალმები. ათასნაირი საშუალება არსებობს იმისი, რომ შევესროთ ამ ფაქტს, თქვათ, იყოს ათვალთვალო კამერები, თუნდაც ან ერთი ნიშანი მაინც იყოს, რომ ნაგაბინძურება არ შეიძლება, არის სახელმწიფო ტერიტორია, სხვა სხვა ნიშნები შეიძლება დაიდგას, ხო? ანუ მე ამას არ უნდა ვეუბნებოდე, თავის არსენალში უნდა ქონდეთ პრევენციული ზომების მაგალითები. მაგრამ ბოლოს მე რომ გავბრაზდი, ასე მითხეს, რა ვქნათ და ჩვენ მუნიციპალურ ინსპექციას დღედაღამე მანდ ხო არ ვამყოფებთ, იმიტომ რომ ხანდახან იზოლებულები იყვნენ, მთელი დღე რომ რეკავდი, რომ მთელი დღე ყოფილიყო ეს ინსპექტორი აქ. გუთხარ დრონებით ჩაგანაცვლებთ, ყველას ჩაგანაცვლებთ დრონებით. აი მერე პრემიებიც აღარ დაგჭირდებათ, იმიტომ რომ მაშინ უკვე ადვილად დავინახავთ ვინა ბინძურებს და როგორ და ნუ აი ამ დრონებით ჩანაცვლების მუქარამ რაღაცნაირად ამუშავა ინსპექტორები. ერთგვარ ექსპერიმენტად იქცა ჩემთვის და ძალიან საინტერესო იყო რომ ხელახლა აღმოვაჩინე, ჩემთვის აღმოჩენა გახდა სამართლებრივი მხარე, არაზოს არ მქონია ამ მხარესთან შეხება და ახლა უკვე თქვათ შემიძლია სხვასაც მივცე რჩევები, რა კანონები, რა კოდექსები არსებობს, რომელ ინსტანციაში ვისთან უნდა იჩივლოს და მერე თქვათ ესეთი სოციალური უნარები გავიჩინე, როგორც სოციალური მედიის მარკეტინგი, პიარი, თქვათ ურთიერთობა სხვა სხვა მედიასთან, რა თქმა უნდა, თავისი ეშხი ნამდვილად აქვს, რომ რაღაცა სწავლობ და იზრდები მაგ მიმართულებით. არიან სხვა გულანთებული აქტივისტებიც, რომლებიც ასევე აკეთებენ თავის საქმეს მაქსიმალური მონდომებით და სხვა ყველგან შეინტერესების გარეშე, უბრალოდ იქ მაინც უფრო ძლიერი არის ის სისტემა, რომელსაც უნდა რომ აი მაგალითად იპოდრომის საკითხი, ხო? ჩვენ შემთხვევაში, აი ვიცი, ეს ენერგიას მუდმივად საჭიროებს და უბრალოდ იმ ხელა ტერიტორიაზე არის საუბარი და იმ ხელა იმდენი დანაშაული არის აქ, მარტო რომ დავითვალეთ, სისხლის სამართლის მინიმუმ 9 დანაშაული ვლინდება.
ხება როგორც უყურებთ, ეს არ იყო სპონტანური, სტიქიურ ნაგავსაყრელებს ეძახიან ხოლმე, რომდესაც ადამიანები გადაწყვეტენ, მოდი დავყაროთ. არა, ეს არ იყო, ეს იყო კარგად ორგანიზებული, იმიტომ რომ ესეთი არაფორმალური მიღება ჩაბარება ხდებოდა, კარიერიდან ხდებოდა ხრეშის ამოღება. Და ის ორმოები, რომელიც იყო იქ დარჩენილი, ამ ორმოებს ავსებდნენ სამშენებლო ნარჩენებით. ესე იგი, მანქანა მოუდიდა სამშენებლო ნარჩენს ჩაყრიდა ორმოში, შემდეგ დაიტვირთებოდა ხრეშით და გადმოადგილებდა აი აქვე უკვე გადასამუშავებელ ადგილას, გადასამუშავებელ სისტემასთან ახლოს. კარგად აწყობილი მექანიზმი იყო და თუ ჩვენ გამოუძახებდით მუნიციპალურ ინსპექციას ან რატომღაც რაღაცა პატრულის ეკიპაჟს, მაშინვე წყდებოდა ეს კოლონა. ესე იგი, ეს იყო ორგანიზებული და ვიღაც ამას მართავდა, რომ აი ხლა მოიცადეთ ბიჭებო, არ მოხვიდეთ და ცოტა მერე მოდით. რა თქმა უნდა, ამ ყველა საქმეს ჩვენ მიუყვებით ეტაპობრივად. ანუ უბრალოდ კომპრომატებად კი არ გვაქვს და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, რომ რა თქმა უნდა ყველა კანონდარღვევაზე იყოს ადეკვატური რეაგირება. ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს, არა მარტო დიღმისჭალებისთვის, არამედ იმისთვის, რომ სისტემა გაჯანსაღდეს და შემდეგ სხვა შემთხვევებში იგივე სურათთან არ მოგვიწიოს ბრძოლა. გონიო რომ უკვე რაღაცნაირი კარგი წინაპირობაა იმისა, რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს, დავუშვათ, საზოგადოებრივი მოთხოვნა გაჩნდეს საიმისო, რომ თუნდაც შემდეგ ურბანულ დაგეგმარებაზე პასუხისმგებელმა და გადაწყვეტილების მიმღებმა პირებმა შეცვალონ პოლიტიკა და ნუ დაუშვათ ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში მდინარე ქალაქს დაუბრუნდეს და მდინარე მოქალაქეებს დაუბრუნდეს. ილიაუნის სოციალური და კულტურული ანთროპოლოგიის პროგრამის ფარგლებში დავიწყე სადოქტორო კვლევა, სადაც ზოგადად ადამიანისა და ბუნების ურთიერთმიმართების საკითხებს ვიკვლევ ფართოდ. თუმცა უფრო კონკრეტულად ურბანული ბუნების საკითხები მაინტერესებს და ვთქვათ, კვლევის ფოკუსად ავიღე მდინარე მტკვარი თბილისისათვის საკმაოდ ცეთი ცენტრალური ელემენტია, მაგრამ ამავე დროს რაღაცნაირად დაკარგულიც კი ქალაქისთვის და ადამიანებისთვის. პრაქტიკულად ქალაქის მაცხოვრებლებს ფიზიკურად მდინარესთან მიახლოების შესაძლებლობაც არ გვაქვს თანამედროვე ურბანული მოწყობის პირობებში. და სწორედ ეს მაინტერესებს, რა როლი ჰქონდა მდინარეს ისტორიულად, დაუშვათ, აი 19 საუკუნის ბოლოდან მოყოლებული, შემდეგ 20 საუკუნის განმავლობაში თანდათანობით როგორ ტრანსფორმირდა ეს როლი და რა გვაქვს დღეს და რა შეიძლება მომავალში ჰქონდეს და რა შეიძლება უკეთესად გავაკეთოთ მომავალში იმისათვის, რომ მდინარესა და ქალაქს შორის ასე აღდგეს კავშირი.